Там бразилец мисоплио трия дава да баро мелит сигурдилис гамом за авад мкопобеб шорис ригит меориат галсия. Рогурц агмочта сакартвелоши арар себоб зусти статистика рамдени адамияни ебрцуи сам сенс. Камо Миколаев да дамим ткетста, меоре уорхопити автосебиани симсимне, ришем дегац митхрес операция да гавикете операция. Кибос мсоплио дрес чан мртели хтеба. На лабораториям кердис автосебиани симсимне да амарцхада дрес уго арчевебс им адамиенебс адзлес винц джерки де умкурналобс. Винц ехла гайго, издава деба, мут одебро, ари нервиулон, рацу промеци нервиулебен, да и дарчи икнебен, ми ту уареси, там и антрия антропобистис. Соплиоши кибо сикудилис гамумцов дава дебата шорис меоре адгылзея, аналогиурим дгомареоба сакартвелошиц. Дава дебата контролис эровнули центрис информацит, кваганаши кибос контролис сахамцифо стратегиазе мушаоба укве дацгебулия. Ეს არის ესეთი სტრატეგიული დოკუმენტი, რომელიც ეყრდნობა საერთაშორისო გამოცდილებას. Იქ არის გამოკვეთილი 6 მიზანი, 9-8 უკაცრავად მთავარი ამოცანა, რომლის მიხედვითაც უნდა გაუმჯობესდეს ქვეყანაში როგორც აღრიცხვა, ზედამხედველობა სიმსივნეებზე, ისე პირველადი პრევენცია, მეორეული პრევენცია, სამკურნალო ღონისძიებები. Кибос превенцииса да адреул диагностикис мизнит 2011 წლიდან საქართველოში кибос უფასო სკრინინგ პროგრამები მოქმედებს, თუმცა სპეციალისტები აცხადებენ, რომ მიმართვიანობა მაღალი არ არის. Кибос შემთხვევების დიაგნოსტირება ძირითადად მე-3-4 სტადიაზე ხდება, რაც შესაბამისად გამორჯამთელების შანსს ამცირებს. Каргат организовали скрининги შემთხვევაში, кибо შემთხვევების 1/3-ის თავიდან აცილებარი აბსოლუტურად რეალურ. Холо იმ შემთხვევაში თუ кибо майнц განვითარდა, адреулат чатаребули გამოკვლევებით адреული დიაგნოსტიკის შედეგად შესაძლებელია კიბოთი გამოწეული სიკვდილობის სამჯერ შემცირება. 2013 წლიდან სახელმწიფო ყველა ონკოლოგიურ პაციენტს მკურნალობას 80%-იანი თანადაფინანსებით უნაზღაურებს. 2012 წლამდე დაფინანსება მხოლოდ სოციალურად დაუცველი სტატუსის მქონე პირებზე, პენსიონერებზე, სტუდენტებსა და 12 წლამდე ასაკის ბავშვებზე ვრცელდებოდა. საყოველთაო დაზღვევის პროექტის ფარგლებში კი დაფინანსება საქართველოს ყველა მოქალაქე იღებს. Დღეისთვის სახელმწიფო მკურნალობის კუთხით უზრუნველყოფს 12000-იანი ლიმიტის თანადაფინანსებას, 80%-იან თანადაფინანსებას ქიმიოთერაპიის, ჰორმონოთერაპიისა და რადიოთერაპიის კუთხით. Გარდა ამისა, თუ კი არის ქირურგიული ჩარევის აუცილებლობა 12000-იანი ლიმიტის გარდა, გახლავთ 15000-იანი პაკეტი თანადაფინანსებით, რომელიც ონკოქირურგიის შემთხვევაში ასევე არის უზრუნველყოფილი მოქალაქეებისთვის. Кибос თავიდან ასაცილებლად მედიკოსები ცხოვრების ჯანსაღ წეს და ალკოჰოლის და თამბაქოს მიღებისგან თავის შეკავებას გვერდჩავენ. Ეს არის პირველადი პრევენცია, რაც გულისხმობს ცხოვრების ჯანსაღ წეს, ამაში მოიაზრება ჯანსაღი საკვები პროდუქტები, უარი თამბაქოზე და ალკოჰოლზე, რაც შეეხება მეორად პრევენციას, მეორადი პრევენცია განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ონკოლოგიაში და ეს გულისხმობს ფონური და კიბოს წინარე დაავადებების დროულად გამოვლენას და მათ მკურნალობას. 2014 წელს კიბოს საერთაშორისო დღეს მედიკოსები კიდევ ერთხელ იმისთვის შეიკრიბნენ, რომ პაციენტებისთვის ეთქვათ, კიბო განაჩენი არ არის და რომ ის განკურნებას ექვემდებარება.